რადგან ეს გარდაუვალი იყო და აშკარად რაც ადრე მოხდებოდა მით უკეთესი იქნებოდა ნაც მოძრაობისთვის რომ ის მოახერხებს რეაბილიტაციას შევსებას ჩვენებას რომ ისევ გაფართოების გზაზეა და ნიკა მელიასაც დარჩება ცოტა დროა ნამდვილად ახალი პარტიის დასაწყებად იმიტომ არ უნდა დაგვაიწყდეს წელიწადზე ნაკლები რჩება არჩევნებამდე მას რთული ამოცანა აქვს მე მის ადგილას ხופნას ნამდვილად არ ვისურვებდი იქიდან გამომდინარე რომ და 5%-იანი ბარიერი არ უნდა დაგვაიწყდეს პირველ რიგში, მან უნდა იპოვოს წარმოედგინებ თავისი ნიშა. ეს ხა 5%-ს ნიკა მელია მისადმი დიდი პატივისცემის მიუხედავად მგონია რომ ნაც მოძრაობას ვერ წაართმევს. იმ მან უნდა ეძებოს ეს ასე ვთქვათ მხარდამჭერები სადღაც ნაც მოძრაობის მიღმა. ოპოზიციულებზე. რა თქმა უნდა ოპოზიციულებზე. ქართულებს სამსხვრევის ამღებიც არ არის, ხო? დაუშვით გახარიას რეცის. რა თქმა უნდა. ანუ ეს საკმაოდ შეზღუდული სივრცეა ქართულ პოლიტიკაში და კონკურენცია მაღალია. ხო, ანუ ან ის სინერგიაში უნდა შევიდეს სხვა პოლიტიკურ პარტიებთან, როგორც არის ლელო, გირჩი და დროა და ასე შემდეგ. ან უნდა დაეჯახოს და მოერიოს, ხო? ასეთი ორი უნდა დაეჯახოს, მაგრამ ანუ მათ, ხო, აბრო ნაც მოძრაობას რანაირად უნდა დაეჯახოს, თუ რამის შესაძლებლობა ქონდა შიგნით ლიდერი იყოს საერთოდ კაცი ნაც მოძრაობის და ვერ ხო, ასე პოზიციონირებს ის, რომ ნაციონალური მოძრაობის მაკრიტიკებლად რჩება. ხო, მაგრამ ანუ აქ პრობლემა რაშია, რომ პირველი რომ კი ნიკა მელიას აქვს აი ეს კოალიციური რაღაც უნარები და არ უნდა დაგვაუწყოს 2020 ადგილობრივ არჩევნებში მან შეკრა რაღაც კოალიცია იქ ხაზარაძესთან, ზურაგირჩთან, ელენა ხოშტარიასთან და თუ მას ეს კლავა შეუძლია ნაც მოძრაობის გარეშე, იმიტომ რომ მაშინ მას წონას ნაც მოძრაობა აძლევდა, ხო, ის ყველაზე დიდი პარტიის ლიდერი იყო. ახლა ის იქნება ახალი პარტიის ლიდერი და თუ აი ამ პოზიციებიდან ის მოახერხებს რაღაცა ესეთის გაკეთებას და სინერგია შეიტან შუა ფლანგზე, ეს ყველასთვის კარგი იქნება, მათ შორის ნაც მოძრაობისთვისაც და აი ეს შუა ფლანგის შეკრება, რომელიც გაჭირს, ხო, აი რეალურად ხედავთ, რომ აი კი ამბობს ლელო, რომ აი უნდა შეიკრიბოს, აიკრიბოს, მაგრამ რო ეუნებიან, აბა ვინ უნდა შეიკრიბოთ და ხალხი უნდა შეიკრიბოს, ხო, ხაზარაძე ამბობს, ხო? ანუ აქ მნიშვნელოვანია, რომ ლიდერები, ხო, ლიდერები უნდა დაალაგდნენ და შე თუ ამას მოახერხებს მელია, იქნება ძალიან კარგი, მაგრამ აქ პრობლემა რაში მდგომარეობს, რომ ამ თვითონ მელია, ნიკა მელია ამბობდა ასეთ რაღაცას ნაც მოძრაობის ლიდერობის დროს, როცა საუბრობდა, რომ აი ნაც მოძრაობა უნდა გაფართოვდეს ტრადიციული ბაზის მიღმა. იქ ამბობდა, რომ აი ეს ტრადიციული სახეები, იქ რაღაცა ხელს გვიშლის ახალი ადამიანების მისაღებად. ნუ ახლა მიხეილ სააკაშვილი იქ ხო აღარ არის, სხვა ნაც მოძრაობის ლიდერები იქ არ არიან და ნუ მას ეხსნება ხელფეხი, რომ რამე გააკეთოს, ხო? თუ შეუძლია, მაგრამ ეს ვერ გამოვა თუ ის კლავაც მის უკან იდგება იქნება მიხეილ სააკაშვილის სურათი. ეხლა რო უყურებთ ბრიფინგები არის სხვადასხვა იმეებში, რა ქვია, ხო, რეგიონებში, ნიკა მელიასთან მოდიან ხალხი, ამბობს რომ ნიკა მელიას ახალ პარტიაში გავწევრიანდებით, ოღონდ უკან დიდ ფონზე არის მიხეილ სააკაშვილის დიდი სურათები. ანუ ეს ორივე ერთად არ გამოვა, ხო? ალბათ მაინც იპოვის საკუთარ ნიშას. ანუ ან ეს სურათები უნდა გაქრეს მათი ფონიდან, ან მაშინ დაბნეულობას გამოიწვევს ეს და დარწმუნებული ვარ თვითონ მიხეილ სააკაშვილი გამოიწვის რომ იცი რა ეს ეს არ გამოვა.